საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით. ჩვენი გაკვეთილის თემაა აირადი, თხევადი და არისათბობი. დააკვირდით სქემას. სქემიდან ხვდებით, რომ ფიზიკური მდგომარეობის მიხედვით სათბობი შეიძლება იყოს აირადი, თხევადი და მყარი. აირად სათბობს მიეკუთვნება ბუნებრივი აირი, ნავთობის თანხლები აირი, წყალ აირი, კოქსის აირი და სხვა. თხევად სათბობს ნავთობი და ნავთობპროდუქტები. მყარ სათბობს ქვანახშირი, მურა ნახშირი, ტორფი, შეშა, კოქსი, ხის ნახშირი და ასე შემდეგ. განასხვავებენ ბუნებრივ და ხელოვნურ სათბობს. ბუნებრივი სათბობი გამოიყენება იმ სახით, როგორცაც ბუნებაში არსებობს. ხელოვნური კი მიიღება ბუნებრივის გადამუშავებით, ფიზიკური და ქიმიური მეთოდების დახმარებით. ბუნებრივ სათბობს მიეკუთვნება ბუნებრივი აირი, ნავთობის თანხლები აირი, ნავთობი, ქვანახშირი, მურა ნახშირი და ასე შემდეგ. ხელოვნურ სათბობს მიეკუთვნება წყალ აირი, კოქსის აირი, ნავთობპროდუქტები, ბენზინი, ნავთი, გაზოილი, მაზუთი, კოქსი, ხის ნახშირი და ასე შემდეგ. განეხილოთ აირადი სათბობი. აირადი სათბობიდან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბუნებრივი აირი. ბუნებრივი აირი აირთან ნარევია, რომლის შედგენილობა დამოკიდებულია საბადოზე. ძირითადი შემადგენელი ნივთიერება ბუნებრივი აირისა არის უმარტივესი ალკანი მეთანი. მეთანის შემცველობა სხვადასხვა საბადოს აირში მერყეობს 80-დან 97%-ამდე. გარდა მეთანისა, ბუნებრივი აირი შეიცავს მის ჰომოლოგებს, ეთანს, პროპანს, ბუთანს. რაც უფრო იზრდება აირის მოლეკულური მასა, მით უფრო მცირდება მისი შემცველობა ბუნებრივ აირში. ბუნებრივი აირი მცირე რაოდენობით შეიცავს აზოტს, ნახშირბადის დიოქსიდს და უფრო მაღალი მოლეკულური მასის ალკანებს. ბუნებრივ აირს რიგი უპირატესობა გააჩნია თხევად და მყარ სათბობთან შედარებით. იგი გამოირჩევა თბოშემცველობით, ეს კი წვისას გამოყოფს უფრო მეტი რაოდენობით სითბოს, იაფია, არ ტოვებს ნაცარს, ადვილია წვის პროცესის მართვა და რაც მთავარია, წვის პროდუქტები ეკოლოგიურად სუფთაა. ბუნებრივი აირი გამოიყენება როგორც საწვავად, ასევე ნედლეულად, ქიმიური მრეწველობის სხვადასხვა დარგში. ნავთობის თანხლები აირი. სახელწოდებიდან ჩანს, რომ ის ნავთობთან ერთად ხვდება. ნავთობის თავზეა მოქცეული, ან გახსნილია მასში წნევის ქვეშ. ნავთობის თანხლები აირი შედგენილობით განსხვავდება ბუნებრივი აირისაგან. მასში შედარებით მცირეა მეთანის შემცველობა. სამაგიეროდ გაზრდილია მეთანის ჰომოლოგების, ეთანის, პროპანის, ბუტანის და ასე შემდეგ შემცველობა. ნავთობის თანხლები აირის რაციონალური გამოყენების მიზნით დაყოფილია ნარევებად. მაშ ნავთობის თანხლებ აირს ყოფენ შემდეგ ნარევებად. გამოყოფენ თხევადი ნახშირწყალბადების ნარევს, პენტანს, ჰექსანს და ასე შემდეგ. დავწეროთ პენტანის ფორმულა: C5H12 C6H14 და ასე შემდეგ. ესე იგი, მაშ ნავთობის თანხლები აირიდან გამოყოფენ პენტანის, ჰექსანის და უფრო მაღალ მოლეკულური ნახშირწყალბადების ნარევს, რომელსაც გამოიყენებენ ბენზინზე დასამატებლად ალების გადვილების მიზნით. ესე იგი, გამოიყენებენ ბენზინის დანამატად. გამოყოფენ პროპან-ბუტანის ნარევს C3H8
C4, H10. Маш пропан-бутанის ნარევი, გათხევადებული აირის სახით, გამოიყენება საწვავად განსაკუთრებით იმ ადგილებში, სადაც ბუნებრივი აირის გაყვანილობა არ არის. Და ბოლოს რჩება მეთან-ეთანის ნარევი, CH4, C2, H6. მეთან-ეთანის ნარევი გამოიყენება იმავე მიზნით, როგორც ბუნებრივი აირი. Საწვავად და ნედლეულად ქიმიურ მრეწველობაში. Როგორც ხედავთ, ნავთობის თანხლები აირი უფრო მეტი ნივთიერების მიღების საშუალებას იძლევა, ვიდრე ბუნებრივი აირი. Ხელოვნურ აირად სათბობს მიეკუთვნება წყალაირი. წყალაირი მიიღება გავარვარებულ ნახშირზე წყლის ორთქლის გატარებით. C+H2O მიიღება CO+H2. წყალაირი ტოლი მოცულობის ნახშირბადის მონოქსიდი და წყალბადის ნარევია. გამოირჩევა მაღალი თბოშემცველობით, რადგან შემადგენელი ორივე აირი წვადია. წყალაირი გამოყენებულია საწვავად გასაგრელია და წყალბადის მისაღებად. წყალაირს წყალბადთან ერთად, ანუ წყალაირისა წყალბადის ნარევს იყენებენ თხევადი ნახში წყალბადების მისაღებად, ანუ ხელოვნური თხევადი საწვავის მისაღებად. ხელოვნურ აირად სათბობს მიეკუთვნება ასევე კოქსის აირი. კოქსის აირი მიიღება ქვანახშირის გახურებით მაღალ ტემპერატურაზე უჰაეროდ, აკაც 1000 გრადუს ცელსიუსზე, ანუ კოქსის პროცესში. Коксис аири ერთ-ერთი პროდუქტია ამ პროცესისა. Коксис аирის ძირითადი შემადგენელი ნივთიერება წყალბადი. Ай დავწეროთ коксис аири. Коксис аири შეიცავს 60%-მდე წყალბადს, 25%-ს დაახლოებით მეთანს, 5%-ს ნახშირბადის მონოქსიდს და 10%-მდე დაახლოებით შეიცავს აზოტს, ნახშირბადის დიოქსიდს, ეთილენს და სხვა. კოქსის აირი გამოყენებულია საწვავად, იმიტომ რომ შეიცავს წვად აირებს წყალბადს, მეთანს, ნახშირბადის მონოქსიდს. გარდა ამისა, კოქსის აირი გამოყენებულია წყალბადის მისაღებას. ღრმა გაცივებით ყველა აირი თხევადდება წყალბადის გარდა. ამიტომ წყალბადის მიღების ერთ-ერთი ტექნიკური მეთოდია კოქსის აირიდან მისი მიღება. მიღებული წყალბადი გამოყენებულია ქიმიურ მრეწველობაში სხვადასხვა ნივთიერებათა სინთეზისათვის. Амит вамтавებთ აირადი სათბობის განხილვას გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.